ნუ ეს მსოფლიოში ცნობილი კაცია. და მე მოვყევი ჯაბას პატარა ისტორია ცხოვრების. ეს ცოლი და ქმარი ლამის კედელზეა მე ვცადე. მაგრამ ეს გაბედულად ვთქვი, რაც იყო, რაც არის და ვინც არის. რა მოყევი ესეთი ყველაფერი მოგიღულია. კაცო რა, კაცი რომელიც ისე იგი ამდენი წელი ქურდი იყო, ამდენი წელი დაფრენა იცის, ამდენი წელი არ იყო ეს ქურდი კაცო. ამდენი წელი როგორ არ იყო კაცო? ისე იგი ერთად ერთ შეცდომა ქონდა ახლა მე ვეღარ გითხრა. ეს იყო მაგ ქურდი არ იყო. მაგ იყო ასობა, აპასნი, რეციდივისტ, ასე ეწერა პირდაპირ და ასობა ასე იყო და ბიჭო ქურდი ქურდი რო დაიჩემე ასობა აპასნი მაგ იყო ორგანიზატორი კაცო. ორგანიზატორი ასობა აპასნი რეციდივისტ ეს არ გაიცადეს. მაგრამ ეს მეთქი პირველი ნახევარი მისი ცხოვრების. აი ეს იყო ჭიდვა. მეორე ნახევარი თქო ამ კაცის ცხოვრების. რომ ისე იგი ბოლო 20 წელიწადში 40 წლის კაცმა დაიწყო საშუალო დაამთავრა. საკანდიდატო დეიცა, სადოქტორო დეიცა. ნუ ისე იგი 40 წელი 40 წლის 20 წელიწადში რო ამას გააკეთებ, აი ანალოგი მომინახეთ ცხოვრებაში. მე მეც გეტყვით რა. ეს ასეთი, ნუ ისე იგი აი ახლა დღეს ჩვენ რამდენიმე დღე აქა ვართ. მთავარი იშვიათად ნახავ ადამიანს, რომ აი ტუა საკითხავი კაცი, ნებისმიერ საქმეში, გინდა სუფრაზე, გინდა ცხოვრებისეულად, რაშიც გინდა, ნუ უსაზღვროდ და უზადოდ მიყვარს ეს კაცი თავისი. ძალიან დიდი ბუნებისა და ძალიან დიდი კაცობის გამო.